გამარჯობა, ეთერშია ქრონიკა 14 საათზე, მე ჟურნალისტი ნაცია სონღულაშვილი ვარ. პარლამენტში საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებული პროცედურები დაიწყო. ევროკავშირი 6 ევროპული ქვეყნის არჩევნებში ჩაერია ანგარიში შეერთებული შტატებიდან. ევროკავშირის ელჩი საგარეო საქმეთა სამინისტროში დაიბარეს. პაველ ჰერჩინსკის საგარეო საქმეთა მინისტრის შეხვდა. საქმე ეხება ელჩის მიერ ბრიუსელში გაკეთებულ განცხადებას, რომელიც თბილისში მუქარად შეფასდა. მაკუნა აბულაძე გაგვაცნობს დეტალებს. პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ ევროპელმა დიპლომატმა ისე დატოვა უწყება, რომ მას განმარტებები მის მიერ ბრიუსელში გაკეთებულ განცხადებასთან დაკავშირებით მედიისთვის არ გაუკეთებია. ცოტა უფრო მეტი გითხრა საგარეო საქმეთა მინისტრმა, ბუნებრივია ამ აუდიენციის წესების დაცვის გათვალისწინებით, რისი თქმაც შეიძლებოდა. მაკა ბოჭორიშვილმა თქვა, რომ ოფიციალური თბილისის პოზიცია პაველ ჰერჩინსკის უშუალოდ გააცნო მან და გააცნო ისიც თუ როგორ იქნა გაგებული ევროპელი დიპლომატის ნათქვამი, რომელიც საუბრობდა იმის შესახებ, რომ საქართველოს ახლა გზა გასაყარზეა და უახლოეს თვეებში გადაწყდება, იქნება თუ არა ჩვენი ქვეყანა ევროპული ოჯახის წევრი, თუ ის დაბრუნდება ბნელ წარსულში. მოვისმინეთ ისიც, რომ მსგავსი განცხადებები ბრიუსელიდან პირველ რიგში აზიანებს იმ ნდობას და ურთიერთობას, რომელიც პარტნიორ ქვეყნებში არის და ასევე როგორც მინისტრმა განმარტა, მთავარი სათქმელი არის ის, რომ მსგავსი რიტორიკა აზიანებს ქართველი ხალხის ინტერესებს პირველ რიგში და ასევე აჩენს იმ ნიჰილიზმს ევროკავშირის სტრუქტურების მიმართ, რომელიც აქამდე გამოხატული იყო და ეს ნება პრინციპში კონსტიტუციაშიც არის გაწერილი. უშუალოდ რა პოზიცია ჰქონდა პაველ ჰერჩინსკის, რა იგულისხმა მან მის მიერ გაკეთებულ განცხადებაში, ამასთან დაკავშირებით განმარტება არ გაკეთებულა, თუმცა როგორც დღეს ითქვა, კიდევ ერთხელ ევროპელმა დიპლომატმა მოისმინა რა პოზიცია აქვს ოფიციალურ თბილისს. ქართული ხალხის ნება გამოხატულია საქართველოს ხელისუფლების არჩევანში. შესაბამისად, ხელისუფლებამ ყველაზე კარგად იცის და ყველაზე კარგად გრძნობს, რომელი გზის გასაყართან დგას საქართველო. რამდენად ჭირდება საქართველოს უსაფრთხოებას გაფრთხილება და საქართველოში რამდენად გვჭირდება სტაბილურობა. რამდენად არ გვჭირდება წახალისება ამ საზოგადოების კიდევ უფრო პოლარიზების და რადიკალური დღის წესრიგი. ის განცხადებები, ის ქმედებები, ის ნაბიჯები, რაც ითქმება ბრიუსელის მხრიდან, ის დამოკიდებულება, რომელსაც ჩვენ ვხედავთ საქართველოს ხელისუფლებასთან მიმართებაში, რომელიც სხვათა შორის ქართული ხალხის მიერ არის არჩეული, არის მიუღებელი. მიუღებელია ყველაფერი ის, რაც აღუევს ჩვენ საზოგადოებაში პოლარიზებას. როგორი განმარტებაც არ უნდა მოვისმინოთ, ფაქტები და ქმედებები რჩება ფაქტებად და ქმედებებად. დღეს სურათი, რომელსაც ჩვენ ვხედავთ, არის მიუღებელი. მოველით, რომ ბრიუსელის მხრიდან იქნება ის დამოკიდებულება, რასაც იმსახურებს საქართველოს კეთილსინდისიერ ურთიერთობებში. მმართველი პოლიტიკური ძალისთვის ევროპელი დიპლომატის გზავნილს მუქარის ტონი აქვს. მოვისმინეთ, რომ მსგავსი დამოკიდებულება ჩვენი ქვეყნის და ხალხის მიმართ დაუშვებელია. პაველ ჰერჩინსკის განცხადება ასე იქნა გაგებული ოფიციალური თბილისისთვის, რომ ან ბრიუსელის მითითებების შესრულება, ან დაბრუნება ბნელ წარსულში, თუმცა რაზე დაყრდნობით გააკეთა ეს განცხადება ევროკავშირის ელჩმა, ეს დღემდე უცნობია, რადგან როგორც უკვე გითხარით, მან დღესაც არ გააკეთა განმარტებები მედიასთან. მოვისმინეთ კიდევ ერთხელ მმართველი პოლიტიკური ძალის წევრებისგან, რომ საქართველოს პატივს სცემს მეგობრებს და არა ბატონებს. მსგავსი რიტორიკა მიუღებელია ხალხის ძალის წევრებისთვისაც. ესეც არის ერთგვარი ზეწოლა საქართველოს მოქალაქეებზე, თქვენ იცით რომ ახლოვდება საპარლამენტო არჩევნები, რომელიც კი 2028 წელს ჩატარდება, თუმცა ისინი ახლავე იწყებენ როგორც ჩავზადებას ამ არჩევნებისთვის. ბრიუსელიან უკან დაბრუნება ასეთი არჩევანი საქართველოს უბრალოდ არ არსებობს. საქართველოს აგრძელებს ევროკავშირისკენ სვლას, მაგრამ საქართველოს ევროკავშირის წევრი გახდება თორე მისი საკუთარი სახელმწიფოს და ხალხის ინტერესების სრული დაცვით და ევროკავშირის ბიუროკრატიას არ მიცემს საშუალებას რაიმე გავლენა მოახდინოს ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის არჩევანს. სამწუხაროდ ევროკავშირის ელჩმა
ბავშვმა იმდენად წარმოუდგენელი სურათი დახატა, რომ არც მინდა დავიჯერო ასე უყურებს საქართველოს. დარწმუნებული ვარ, იგივეს ნამდვილად ვერ ეტყვის მაგალითად დიდ ბრიტანეთს, რომელმაც დატოვა ევროკავშირი და ნამდვილად არ გადავარდნილა სამოქალაქო დაპირისპირებაში და იმ უბედურებაში, რომელიც მან თავის განცხადებაში აღწერა. ასევე მინდა დავამშვიდე, რომ საქართველო მყარი ნაბიჯებით ივლისს ევროკავშირის წევრობისკენ, ხოლო ასეთი განცხადებები ნამდვილად არ ეხმარება ევროკავშირში საქართველოს ასე ვთქვათ გაწევრიანების პროცესს და თუ ამ განცხადებაში მას უნდოდა რომ განსაკუთრებული მტრული განწყობა გამოიხატა, ეს ნამდვილად კარგად გამოუვიდა. ეს არის აბსოლუტურად უმსგავსო განცხადება, რომელიც არ ვიცი, თავხედის ყველანაირ საზღვარს ცდება, თუ აქამდე ბატონი ჰერჩინსკი კონკრეტულად ქართულ ოცნებას შეურაცხყოფდა, ჩვენს ხელისუფლებას შეურაცხყოფდა, მოუწოდებდა ჩვენს მოქალაქეებს, რომ არჩევნებზე ქართული ოცნებისთვის ხმა არ მიეცათ. ამ შემთხვევაში იგი უკვე თავდასხმას ახდენს საქართველოზე და ქართულ ხალხზე და შესაბამისად, რა თქმა უნდა, მას მოუწევს კითხვებზე პასუხის გაცემა. ევროპელმა დიპლომატმა განცხადება ბრიუსელიდან საქართველოს შესახებ რამდენიმე დღის წინ გააკეთა. ის დღეს ქვეყნის საგარეო საქმეთა სამინისტროში დაიბარეს, თუმცა კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ პაվել ჰერჩინსკი მისე დატოვა. უწყება, რომ მას მის მიერ გაკეთებულ განცხადებასთან დაკავშირებით განმარტებები არ გაუკეთებია. ეს მაკუნა აბულაძე იყო. ნიკა გვარამიას განცხადების გადამოწმებას ბრიტანეთის საელჩოში ვცდილობთ, თუმცა ქრონიკის კითხვას საელჩო მესამე დღე არ პასუხობს. კითხვა ეხება გვარამიას განცხადებას, რომელმაც თქვა, რომ ოპოზიციამ ბრიტანეთის ელჩთან შეხვედრაზე ხელისუფლების სანქციების თემა განიხილა. ნინო არღულიანი დეტალებით. ოპოზიცია, რომელიც პარტნიორებს ქართულ ხალხში ვეღარ პოულობს, პარტნიორებს ქვეყნის ინტერესების დაზიანებისთვის საზღვარ გარეთ ეძებს. ამის ნათელი დასტურია მართველი პარტიისთვის შეხვედრა ბრიტანეთის ელჩთან, სადაც როგორც ცნობილია, საუბრის მთავარი თემა ოპოზიციური ალიანსის გეგმები და ასევე პერსონალური სანქციები იყო. რამდენიმე წუთის წინ ეს შეხვედრა ქვეყნის პირველმა დიპლომატმა შეაფასა. მაკა ბოჭორიშვილი ამბობს, რომ ოპოზიცია უკვე დიდი ხანია დესტრუქციულ და რადიკალური პოლიტიკის გზას დაადგა. დღის წესრიგი არის გასაგები ოპოზიციური ალიანსების, დღის წესრიგი არის დესტრუქციული, რადიკალური და შესაბამისად პარტნიორებს ისინი ეძებენ ქვეყნის გარეთ, ოპოზიციას არასდროს უძებნია პარტნიორი ქვეყნის შიგნით და ქართულ ხალხში, ისინი ეძებენ პარტნიორებს ქვეყნის გარეთ. სად მოხდება მათი, ასე ვთქვათ, ინტერესების თანხმედრა, რომ დააზიანონ საქართველოს ხელისუფლება, საქართველოს ინტერესები. ეს არის ამის გამოხატულება. ბრიტანეთის ელჩთან შეხვედრით მართველი პარტიისთვის დადასტურდა ისიც, რომ ოპოზიცია სწორედ დიპლომატებთან კოორდინირებით მოქმედებს. ამის კარგი მაგალითია ის, რომ ამ შეხვედრაზე, როგორც თავად ოპოზიციამ აღიარა, მთავარი საუბრის თემა იყო ქვეყნის შიგნით აქციები, ქვეყნის გარედან კი ხელისუფლების წარმომადგენლების მისამართით სანქციები. ანტისამთავრობო აქციებთან დაკავშირებით დიპლომატებთან კოორდინაცია მართველი გუნდისთვის ბევრ რამეს ამბობს, მათ შორის იმას, რომ ქართული ოპოზიცია სწორედ გარეთ დავალებებით მოქმედებს და იმასაც, რომ ოპოზიცია მზად არის მათი მოთხოვნების შესასრულებლად ქვეყნის გარედან მიღებულ ნებისმიერ დავალებას ხელი მოაწეროს. ადამიანის უფლებების დარღვევა, კორუფცია, პარტიების აკრძალვა და ამ თემებზე საუბრობთ. იმ ადამიანების პასუხისმგებლობაზეა საუბარი, რომელიც პასუხისმგებლები არიან ქვეყანაში შექმნილ მდგომარეობაზე. კონკრეტული ადამიანები, ვინც არიან პასუხისმგებლები ადამიანის უფლებების დარღვევაზე და კორუფციაზე, ალბათ მათ სანქციებაზე ხომ საუბარი იმ ადამიანებს უნდა კითხოთ კონკრეტულად, ვინც ამ შეხვედრებს ესწრება. ეს კიდევ ერთი დასტურია მათი მხრიდან, რომ თლიანად გარე მითითებებს იღებენ, სადაც უამავლობენ ელჩები, ამ შემთხვევაში ბრიტანეთის ელჩი, გერმანიის ელჩი, ევროკავშირის ელჩი და აბსოლუტურად არანაირი, ასე ვთქვათ, კვეთა არ აქვს ჩვენ საზოგადოებასთან და არჩევნების პერიოდშიც კარგად გვახსოვს, რომ თავიდან ბოლომდე ბრიუსელიდან ჩაუტარეს საარჩევნო კამპანია, ისე რომ ველზეც არ იყვნენ გასულები, იგივეს აგრძელებენ და ეს ალიანსიც რომ ჩამოყალიბდა, სააკაშვილს და გვარამიას წამოწდათ, რომ გარე მითითების საფუძველზე ჩამოყალიბდა ეს ალიანსი. სწორედ ამიტომ მათი მდგომარეობა არის ძალიან მძიმე, ვინაიდან ჩვენი მოქალაქეების უდიდესმა უმრავლესობამ გაშიფრა, რომ ისინი თავიდან ბოლომდე გარედან იმართებიან. ჩვენ ვხედავთ, რომ სამწუხაროდ ეს ოპოზიცია და გარკვეული გარე ძალები იმის გამო, რომ მათ თავიანთ ვიწრო პოლიტიკურ მიზნებს ვერ მიაღწიეს საქართველოში
და იმის გამო რომ ვერ საქართველოს განვითარება, ეკონომიკური წინსვლა ვერ შეაჩერეს და მით უმეტეს რა თქმა უნდა რევოლუციური სცენარებიც ვერ გამოუვიდათ, ამიტომ ახლა დადიან და ცდილობენ რომ რამენაირად გარკვეული სანქციების, ასე ვთქვათ, შემოღებით მოახდინონ ქვეყანაში ვითარების ერთგვარი დაძაბვა. აი ეს არის ამ დღევანდელი ჩვენი ოპოზიციის მთელი შინაარსი. უკვე საჯაროდ განაცხადეს, რომ ისინი ერთიანი გეგმით მოქმედებენ. არა მხოლოდ ეს თქვეს, არამედ ცნობილი ფრაზაც კი გაახმოვანა გვარამიამ, გარეთ სანქცია, შიგნით აქცია. ანუ ამით თქვა, რომ ჩვენ ერთიანი ამოცანით მოქმედებთ და ამის კოორდინაციას ვეწევით. ეს არის სრულიად წარმოუდგენელი. აბა წარმოვიდგინეთ, რომ ანტისამთავრობო საქმიანობას და ანტისახელმწიფოებრივ საქმიანობას უთანხმებენ უცხო ქვეყნის საელჩოს და არა მხოლოდ უთანხმებენ, არამედ კოორდინაციაც კი დაუწყიათ თქვენ სანქციები, ჩვენ აქციები. ეს არის ყოველდღე წარმოუდგენელი თემა და საქართველოს მოსახლეობა კიდევ ერთხელ დაინახა, რომ ისინი დამოუკიდებლები არ არიან და ამ დასავლეთში მოქმედი რადიკალური ძალების ეგიდის ქვეშ მოქმედებენ და არც მალავენ უკვე სამწუხაროდ ამას. ბრიტანეთის ელჩის ინიციატივით ოპოზიციურ ალიანსთან შეხვედრა გასული კვირის ბოლოს შედგა. ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ კი პარტია ახლის ლიდერმა ნიკა გვარამიამ დაადასტურა, რომ შეხვედრაზე მათ პერსონალური სანქციები მოითხოვეს. პირდაპირ ეთერში ნინო არღულიანი საუბრობდა. ერთიანი ნეიტრალური საქართველოს ხელისუფლებას ევროკავშირის, გერმანიის და ბრიტანეთის ელჩების მიმართ კონკრეტული ნაბიჯების გადადგმისკენ მოუწოდებს. პარტიაში აცხადებენ, რომ საქართველოს სუვერენიტეტის წინააღმდეგ მოქმედ ელჩებთან მთავრობამ ურთიერთობა უნდა შეწყვიტოს. მიგვაჩნია, რომ ხელისუფლებამ ყველანაირი ურთიერთობა და კომუნიკაცია უნდა გაწყვიტოს გლობალური ომის პარტიის მომსახურე პერსონალთან, რომელსაც ელჩები ეწოდება და რომლებიც ჩვენ ქვეყანაში რადიკალიზმის, დესტრუქციის და დანაშაულის სახალისების გარდა არაფერს აკეთებენ. ამავდროულად ისინი აქტიურ კოორდინაციაში არიან, დავალებებს აძლევენ და განაგებენ ქვეყნის მტერი ოპოზიციის ქმედებებს. მათ არ შეიძლება ეწოდოთ დიპლომატები, ისინი ქართველი ხალხისა და ჩვენი ქვეყნის ინტერესებს უპირისპირდებიან. ჩვენ ვითხოვთ ხელისუფლებისგან ბევრად უფრო მკაფიო, სამართლიან და ხის ნაბიჯებს იმისათვის, რომ რამენაირად ვაიძულოთ აღნიშნული პირები, რომლებიც ღიად მტრობენ ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ხალხს, შეცვალონ დამოკიდებულება და თუ ეს მეთოდიც არ გაამართლებს, შემდეგ უკვე გადავიდეთ სხვა ნაბიჯებს. დაიბარო ელჩი საგარეო საქმეთა სამინისტროში და რომ მოვა მინისტრის ან მინისტრის მოადგილის მაგივრად შეახვედროს დეპარტამენტის დირექტორი დაელაპარაკოს და თან საკმაოდ მკაცრად. ანგარიში უნდა წარადგინოს იქ ევროკავშირში აუცილებელია. საუბრის შემდეგ და იმაშიც ეს უნდა დაწეროს, რომ არ შემხვდა მინისტრი, არ შემხვდა მოადგილეები, შემხვდა დეპარტამენტის დირექტორი და იმანა ეს მკაცრად მელაპარაკა. მათი წარმოდგენა იმის თაობაზე, რომ იმუნიტეტი გააჩნიათ, არაფერს არ ნიშნავს იმისათვის, რომ ჩვენ ვერ მივიღოთ შესაბამისი ზომები, როგორც ეკადრება სუვერენ სახელმწიფოს და დამოუკიდებელ სახელმწიფოს, გამომდინარე თავის ინტერესებიდან და ჩვენ ვხედავთ, რომ ეს ადამიანები მაქსიმალურად ცდილობენ რადიკალიზმის შეტანას ქართულ საშინაო პოლიტიკაში, ერევიან ჩვენ სუვერენიტეტში, შესაბამისად ხელისუფლებას აქვს აუცილებელი ვალდებულება, რომ მიიღოს შესაბამისი ზომები. შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატის ანგარიშით ევროკავშირი 6 ევროპული ქვეყნის არჩევნებში ჩაერია. დოკუმენტის მიხედვით ევროკავშირი ჩაერია არჩევნებში და არ დაუშვა თავისუფალი კენჭისყრას სლოვაკეთში 2023 წელს, ნიდერლანდებში 2023-25 წლებში, საფრანგეთში 2024 წელს, ამავე წელს რუმინეთში, მოლდოვასა და ირლანდიაში 2024-25 წლებში. ანგარიშის ავტორთა განცხადებით 160 გვერდიანი ანგარიში ეყრდნობა ტექნოლოგიურ კომპანიებიდან სასამართლო უწყების მეშვეობით მოპოვებულ არასაჯარო დოკუმენტებს. კიდევ ერთხელ დადასტურდა ის, რაზეც ჩვენ საუბრობდით, რომ სამწუხაროდ ევროკავშირი ერევა თავისი წევრი სახელმწიფოების შიდა საქმიანობაში, ამ შემთხვევაში შიდა პოლიტიკაში და მათ შორის არჩევნებში, ის რომ ამ ჩამონათვალში არ მოხდა საქართველოს არის ერთ-ერთი მიზეზი, რომ ჩვენ არ ვართ ევროკავშირის წევრები, თუმცა ამ შემთხვევაში საქართველოს მაგალითად შეგვიძლია მოვიყვანოთ საპარლამენტო არჩევნების წინ განცხადება, რომ ევროკავშირი აჩერებდა საქართველოს ინტეგრაციის პროცესს, ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების საერთო საქმეთა მინისტრების თუ საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარების ვიზიტები წინასაარჩევნოდ რადიკალური ოპოზიციის
პოლიტიკებზე, დასწრება ევროპარლამენტის რეზოლუციები, რომლებიც სწორედ საარჩევნო მიზნებისთვის იყო გამოყენებული იმისათვის, რომ რადიკალურ ოპოზიციას ქონოდა საშუალება ასეთი განცხადებები საკუთარი ვიწრო პოლიტიკური მიზნებისთვის გამოეყენებინა. სამწუხაროდ ეს პროცესი დღესაც გრძელდება. ამანგარიში ჩვენთვის ახალი არაფერი არ წერია, ეს ყველაფერი ისედაც ვიცოდით და კონკრეტულად ეს ადმინისტრაცია ამ ყველაფერთან დაკავშირებით ისედაც საუბრობდა. ერთადერთი გასაკვირია საქართველოს რატო არ მოხდა ამ ჩამონათვალში. ხელწერა ევრობიუროკრატების არის აბსოლუტურად იდენტური. ნებისმიერი საკითხი, რომელიც არ ჯდება მათ დღის წესრიგში, ყველაფერს რიცხავენ ისინი რუსულად. ნებისმიერ პოლიტიკოს, რომელიც თვისაც მიუღებელი არის LGBT ულტრამემარცხენე იდეოლოგია და მისი გავრცელება, ნებისმიერი პოლიტიკოსი, ვისაც მიუღებელია არალეგალური მიგრანტების მიღება უკონტროლოდ, ეს ყველა პოლიტიკოსი ცხადდება პრორუსად და ეს არის რა თქმა უნდა მიუღებელი პრაქტიკა და ძალიან კარგია რომ ზოგადად ამაზე უკვე არა მხოლოდ საქართველოსთან ხდება საუბარი, არამედ ამერიკის შეერთებული შტატებიდანაც. რამდენიმე წუთში დაიწყება იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომა. დეპუტატები პირველი მოსმენით განიხილავენ სამართალდამცავი ორგანოების კოორდინაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრთან დაკავშირებულ კანონში ცვლილებებს. პროექტის დამტკიცების შემდეგ თანამდებობას მამუკა მდინარაძე დაიკავებს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის კანდიდატურა კი უკვე შევიდა ბიუროს სხდომაზე და საკითხზე კენჭისყრა ხვალინდელ პლენარულ სხდომაზე გაიმართება. სოფო ბერიძე გვერდება პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან. გლობალური და რეგიონული გამოწვევების გათვალისწინებით მართლ პარტიას მნიშვნელოვნად მიაჩნია, რომ უზრუნველყოფილი იქნება ჩვენს ქვეყანაში ძალოვანი უწყებების კოორდინაცია. ხელისუფლებაში დარწმუნებულები არიან, რომ ასეთი ტიპის კოორდინაცია სახელმწიფოებრივ და საზოგადოებრივ უსაფრთხოებას კიდევ უფრო განამტკიცებს. მთავრობაში დაგეგმულ სტრუქტურულ ცვლილებებთან დაკავშირებულ საკანონმდებლო ინიციატივას კი პარლამენტი დაჩქარებული წესით განიხილავს და მას შემდეგ, რაც კანონპროექტი კანონად იქცევა, მინისტრთა კაბინეტს მამუკა მდინარაძე შეუერთდება, რომელიც პრემიერის წარდგინებით სწორედ ახალი სახელმწიფო მინისტრის პოზიციას დაიკავებს. ის ასევე იქნება ვიცე-პრემიერი და მისი მთავარი საქმე იქნება შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, სუსთან და ასევე სახელმწიფო დაცვის სპეციალურ სამსახურთან კოორდინირებული მუშაობა. ასევე ის კოორდინაციას გაუწევს მთავრობას, უზრუნველყოფს მთავრობის კოორდინაციას სასამართლოსთან, გენერალურ პროკურატურასთან და აუდიტის სამსახურთან. როგორც გითხარით, აღნიშნული საკანონმდებლო ინიციატივის განხილვა დაჩქარებული წესით იურიდიულ საკითხთა კომიტეტში სწორედ რამდენიმე წუთში უნდა დაიწყოს. პარალელურად პარლამენტში უკვე იწყება მუშაობა იმისთვის, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ახალი უფროსი აერჩიოს საკანონმდებლო ორგანო, მიცით რომ ამ პოზიციას შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი გეკა გელაძე დაიკავებს და სავარაუდოდ დიდი ალბათობით გეკა გელაძეს ნდობას პარლამენტი სწორედ ხვალინდელ პლენარულ სხდომაზე გამოუცხადებს. მაშინ როდესაც ჩვენი ქვეყანა არის დიდი გეოპოლიტიკური გამოწვევების ქვეშ, მაშინ როდესაც ყველას და ძალებს აქვთ განსაკუთრებული ინტერესი ჩვენს ქვეყანაში რომ აირიოს მდგომარეობა, მათ შორის გაუარესდეს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის სოციალური გარემო და არა მხოლოდ არის უმნიშვნელოვანესი, რომ სამართალდამცავმა ორგანოებმა ერთმანეთთან კოორდინაციაში იმუშაონ ზუსტად ისევე, როგორც ეს მოხდა 25 წლის 4 ოქტომბერს, როდესაც მათმა კოორდინაციამ შესაძლებელი გახადა, რომ თავდანაწილებულიყო ძალადობრივი გზით ხელისუფლების დამხობა და თვისებრივად კიდევ უფრო მაღალ რეგისტრში იქნება გადასული მამუკა მდინარაძის ჩართულობის შემთხვევაში აღნიშნული კოორდინაცია. ორგანიზაციული თვალსაზრისით ძალიან წარადგება მართვას სამთავრობო დონეზე, ასევე თქვენ იცით, რომ ამ თანამდებობის პირს დაევალება მთავრობის გარეთაც ურთიერთობები, ეს არის პროკურატურასთან ურთიერთობა, ეს არის აუდიტის სამსახურთან ურთიერთობა, ასე რომ როდესაც ერთი თანამდებობის პირის ედგიდის ქვეშ მოიყრით მთელი ეს ინფორმაცია თავს, რა თქმა უნდა, მისი დამუშავება და შემდგომი გეგმების დასახვა შედარებით გამარტივებული იქნება. ჩვენი სამართალდამცავი სტრუქტურების, ასე ვთქვათ, დამოუკიდებლობა ისე არის მოწყობილი, რომ მათ თავიანთი ავტონომიურობისა დამოუკიდებლობასთან ერთად გარკვეული კოორდინაცია აქვს მუდმივად ხელისუფლებასთან, მთავრობასთან. ბუნებრივია, ხო, ეს ესეც არის. ამიტომ გარკვეულწილად ამ დენი გამოწვევის, ასე ვთქვათ, უკეთესად მართვისათვის და უკეთესი კოორდინაციისათვის სწორედ საჭირო გახდა აი ამ ააკოორდინირებელი რგოლის შექმნა
და სახელმწიფო მინისტრის პოზიციიდან ვიცე-პრემიერის სტატუსით, რა თქმა უნდა, ეს კოორდინაცია ეფექტური იქნება. ამ დღეებში გვექნება ახალი სუფროსის წარდგენა, მოსმენა მისი იდეების და ჩვენ რა თქმა უნდა მას ერთწლოვნად დაუჭერთ მხარს, იმიტომ რომ გეკა გელაძე ერთ-ერთი წარმატებული იყო თავის პოზიციაზე შინაგან საქმეთა მინისტრობის დროს და ჩვენ ვიმედოვნებთ რომ იგი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურშიც იქნება ისეთივე წარმატებული, როგორი წარმატებითაც განვლო მას ის დრო, რაც კი შინაგან საქმეთა მინისტრობის დროს. სტრუქტურული და საკადრო ცვლილებების შესახებ გასულ კვირას გახდა ცნობილი. ამ ცვლილებების შედეგად საჯარო პოლიტიკას უბრუნდება მამუკა მდინარაძე. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ახალი უფროსი პარლამენტის გადაწყვეტილების შემდეგ, როგორც უკვე გითხარით, გეკა გელაძე იქნება. ამას გარდა შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობაზე პრემიერ-მინისტრმა სულხან თამაზაშვილი, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე წარადგინა და თამაზაშვილი გასული კვირის ბოლოდან საკუთარ საქმიანობას უკვე შეუდგა. რაც შეეხება რეგიონის ხელმძღვანელობის ახალ კანდიდატს პრეზიდენტის წარდგინებით ის ზურაბ პატარაძეა. ეს იყო სოფო ბერიძე და ჩართვა პარლამენტიდან. პრეზიდენტის სასახლის შტურმის სისხლის სამართლის საქმის პროკურორის თამარ ბეჟუაშვილის მამა ტელეკომპანია პირველის წინააღმდეგ სარჩელს ამზადებს. ბეჟან ბეჟუაშვილის განცხადებით ტელევიზიამ წლების წინანდელი ბიზნეს დავის თაღლითი მონაწილეები პოლიტიკური კამპანიისთვის გამოიყენა. მისივე თქმით არსებობს რეალური დოკუმენტები, რომელიც ბრალდებებს გამორიცხავს. ასევე მისი განმარტებით რეპორტაჟში გადაღებული ავტომობილი, რომელიც პროკურორის მანქანად გაასაღეს, თამარ ბეჟუაშვილის საერთოდ არ არის. ტელეკომპანია პირველზე გასულ სიუჟეტს დეზინფორმაციული უწოდა პროკურატურამ ოფიციალური განცხადებითაც. განცხადებაში წერია, რომ ბოლო თვენახევრის განმავლობაში ტელეკომპანია მიზანმიმართულად უკვე მეორედ ამზადებს სიუჟეტს პროკურორის მამის ბიზნეს საქმიანობის შესახებ და სრულიად დაუსაბუთებლად აკავშირებს თამარ ბეჟუაშვილის პროფესიულ საქმიანობასთან. სიუჟეტის რესპონდენტები კი გიორგი ბერიშვილი და თეიმურაზ ყარმაზანაშვილი, რომლებიც ცილისწამებლურ განცხადებებს აკეთებენ ბეჟუაშვილის და მისი ოჯახის წინააღმდეგ არაერთ სისხლის სამართლის საქმეზე თავად არიან მსჯავრდებულები და ბრალდებულები სახელმწიფოსთვის გადასახადების დამალვის და თაღლითობის სისხლის სამართლის საქმეებზე. ბრალდებებს უარყოფენ ტელეკომპანია პირველში. თაღლითის მიერ მოტანილი კონტექსტიდან ამოგლეჯილი კერძო გადარიცხვა ვერანაირ მტკიცებულებას ვერ შექმნის, მით უმეტეს, რომ ის მტკიცებულებას თუ განვიხილავთ, მის საწინააღმდეგოდვე მოქმედებს. ეს არის ფურცლების ფრიალი, რამენაირად თავი არიდონ სასამართლოს მიერ დაკისრებული 2,5 მილიონი ლარის გადახდას და ასევე ზეგავლენა მოახდინონ შემდგომ გამოძიების პროცესებზე იმ ფულის ზემოთ კიდევ რაც აქვს წაღებული, ყველა მტკიცებულება წარდგენილია შესაბამის ორგანოებში, რომელსაც მე ვენდობი თვალდახუჭული და რომლის იმედიც მაქვს და ვინც უნდა დაადგინოს მართალი ვარ თუ მტკვარი. არის საერთო ინტერესი და ამაში გამოიყენეს ეს fake ტელევიზია თავისი პოლიტიკური მიზნებისთვის. და ტელევიზიის ინტერესი გაახლავთ, რომ ცნობილი სახე, როგორც პროფესიონალი ვლაპარაკობ ამ წუთში და არა როგორც მამ ასრულებს საკმაოდ წარმატებულად მის მიერ უარყოფითი პიარის საქმე. მიმართავთ როგორც ცივილურ ქვეყნებში ხდება სასამართლოს სარჩელის პატივისა და ღირსების შელახვისთვის და იმ ქმედებისთვის, რაც მათ ჩემს ოჯახს მიაყენეს. ჩვენთვის ჩვენი ბრალდებები ჩვენ არ წაგვიყენებია ბატონი ბეჟუაშვილისთვის, ჩვენ წავიკითხეთ და მოვყვებით ის დოკუმენტები, რომელიც 3 წელია საგამოძიებო უწყებებში ბატონი ბეჟუაშვილის ყოფილი ბიზნეს პარტნიორების მხრიდან არის წარდგენილი. პარლამენტი ელექტრო და ელექტრონული მოწყობილობების ნარჩენების მდგრადი მართვის კამპანიას იწყებს. კამპანიის ფარგლებში პარლამენტმა მემორანდუმი გააფორმა კომპანიასთან, რომელსაც პარლამენტის ელექტრონული ნარჩენები გადასამუშავებლად გადაეცემა. გაიმართა თემატური პრეზენტაციაც, სადაც განიხილეს ელექტრონარჩენების, როგორც ახალი პროდუქციის შექმნისთვის საჭირო რესურსის მნიშვნელობა. ეს არის ერთგვარი სახელმწიფო პასუხისმგებლობა, როდესაც საქართველოს პარლამენტი უერთდება ელექტრონარჩენების შეგროვებისა და გადამუშავების კამპანიას. ეს არის ის ვალდებულება, რაც ქვეყანამ ნარჩენების მართვის კოდექსის შესაბამისად 2015 წელს შექმნა ბიზნესისთვის, რომელიც უკვე პასუხისმგებელია, რომ შეაგროვოს და გადაამუშავოს ის ნარჩენი, რომელიც
თავისი საქმიანობის შესაბამისად არის წარმოქმნილი. ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფო უწყებების ჩართულობა და საქართველოს პარლამენტი როგორც საკანონმდებლო ორგანო იქნება პირველი უწყება, სადაც განთავსდება სპეციფიკური ნარჩენების შეგროვების პუნქტები. ექსპლუატაციიდან გამოსული გამოუსადეგარი ტექნიკა მოთავსდება ამ პუნქტებში და ადრე თუ ეს ნარჩენები დაგავსაყრაზე ხდებოდა, ამის შემდეგ უკვე ამ პუნქტებში განთავსდება და შესაბამისად გადამუშავდება. სულ უფრო მეტი ელექტრონული ტექნიკა გამოიყენება და შესაბამისად სულ უფრო მეტია ეს ნარჩენი და ეს ინიციატივა ხელს შეუწყობს როგორც გარემოს დაცვას, ასევე ციკლური ეკონომიკის განვითარებას. სპეციფიკური ნარჩენები, როგორც არის ელექტრომოწყობილობები და ბატარეები, დღეიდან უკვე პარლამენტში შეგროვდება და თვითონ პარლამენტიც რასაც წარმოქმნის ამ ტიპის ნარჩენებს, გადაეცემა ორგანიზაცია Waste-ს. დღევანდელი ჩვენი თანამშრომლობა ნათელი მაგალითია, რომ სხვა უწყებებიც უნდა ჩაერთონ ამ კამპანიური ხასიათის საერთო კამპანიაში. მიგრაციის დეპარტამენტმა 55 უცხოელი არალეგალი დააკავა. დეპარტამენტის თანამშრომლების მიერ გადამოწმდა კონკრეტული ადგილები და სხვადასხვა დანიშნულების ობიექტები. დადგინდა, რომ დააკავებულები საქართველოში კანონით დადგენილ მოთხოვნათა დარღვევით იმყოფებოდნენ. ისინი ახლა მიგრაციის დეპარტამენტის დროებითი განთავსების ცენტრში არიან. თითოეული არალეგალი პირი დაკავებული იქნა და ისინი მოთავსდნენ მიგრაციის დროებითი განთავსების ცენტრში და ხორციელდება შესაბამისი ღონისძიებები მათი ქვეყნიდან გაძევების და ქვეყანაში შემოსვლის აკრძალვის დაწესების მიზნით. უნდა აღინიშნოს, რომ სამინისტრო ინტენსიურ რეჟიმში ახორციელებს შესაბამის ღონისძიებებს იმისათვის, რათა არალეგალური მიგრაციის თითოეული ფაქტი დროულად იქნეს გამოვლენილი და აღნიშნული პირები, ვინც არ ღვევენ ქვეყანაში კანონიერ ყოფნის ვადებს, მათ მიმართ გატარდეს კანონით გათვალისწინებული მკაცრი ღონისძიებები. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტისა და ფონდ ქართუს წარმომადგენლები ოფიციალური ვიზიტით მიუნხენში იმყოფებიან. დელეგაციამ პირველი შეხვედრა ლუდვიგ მაქსიმილიანის უნივერსიტეტის წარმომადგენლებთან გამართა. დაიწყო მოლაპარაკება, რომ ქუთაისის უნივერსიტეტში გაიხსნას სამართლის ფაკულტეტი და დაინერგოს პროგრამები, რომელიც მორგებული იქნება ქართულ აკადემიურ რეალობასთან. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტისა და ფონდ ქართუს წარმომადგენლები ეწვევიან სამეცნიერო კვლევით ცენტრებსაც. დაგეგმილია შეხვედრები გარხინგის კამპუსში, რომელიც მსოფლიო დონის კვლევისა და სწავლების ცენტრია საბუნებისმეტყველო მეცნიერებებსა და ინჟინერიაში. ჩვენი ვიზიტი დაიწყო მიუნხენში, ლუდვიგ მაქსიმილიანის უნივერსიტეტში. ეს ნიშნავს, რომ ის თანამშრომლობა, რომელიც უკვე დიდი ხანია შემდგარია, გადადის თვისობრივად ახალ საფეხურზე და ჩვენ დავიწყებთ უკვე მოლაპარაკებას ლუდვიგ მაქსიმილიანის უნივერსიტეტთან სამართლის პროგრამის შემუშავებაზე, რომელიც მოერგება ქართულ აკადემიურ რეალობას და დაინერგება ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში. შედგება შეხვედრები ქალაქ გარხინში, რომელიც გახლავთ საუნივერსიტეტო ქალაქი და მიუნხენის ტექნიკური უნივერსიტეტის ძირითადი ინფრასტრუქტურა მდებარეობს სწორედ გარხინში. ლაიბნიცის სუპერკომპიუტერი არის უნიკალური, როგორც თავის შინაარსით, ფორმით და მასშტაბით, შედის 5 ევროპაში ევროპაში. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მსგავს ორგანიზაციებთან თანამშრომლობა, მით უმეტეს მოგეხსენებათ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში ფუნქციონირებს კომპიუტერული მეცნიერებების და მათემატიკის სკოლები. უნივერსიტეტი ფართოვდება, ჩვენ გვემატება ახალი მიმართულებები, გვაინტერესებს თანამშრომლობა იურიდიული ფაკულტეტის შემდგომ განვითარებასთან, იმიტომ რომ ეს უნივერსიტეტი არის ჰუმანიტარული მიმართულების, აქვს ძალიან ძლიერი ჰუმანიტარული პროგრამები, მათ შორის სამართალმცოდნეობა და ბუნებრივია ჩვენი ინტერესის საგანს წარმოადგენს შესაბამისი თანამშრომლობა ამ უნივერსიტეტთან ამ მიმართულებით. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი არის შთამბეჭდავი ინიციატივა. მოხარული ვარ, რომ წვლილი შემაქვს საქართველოს აკადემიური საზოგადოების, ევროპისა და დასავლური ღირებულებების მიმართულებით ორიენტირებაში. მე როგორც უნივერსიტეტის პრეზიდენტი ვამაყობ, რომ ასევე წვლილი შემაქვს საქართველოსა და გერმანიის მეგობრობაში. ჩვენს მიერ ორგანიზებულ კონფერენციებზე განიხილება გასულ წლებში ჩვენი ერთობლივი ძალისხმევა და სამომავლო თანამშრომლობის ჩარჩო. მიუნხენს შეუძლია, რომ ერთ დღეს თანამშრომლობის მხრივ საკვანძო პარტნიორი იყოს ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტისთვის, რომელიც თავის მხრივ გახდება დასავლური აკადემიური საზოგადოების ჰაბი საქართველოში. ჯანდაცვის სამინისტრო მუშაობს იმისთვის, რომ ნერვკუნთოვანი დაავადებების მქონე ბავშვებთან ერთად კვლევითი, სტაციონარული და ამბულატორიული მომსახურება სახელმწიფო დაფინანსებით ზრდასრულმა პაციენტებმაც მიიღონ. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე ექიმებსა და იმ კლინიკების ხელმძღვანელებს შეხვდა, რომლებსაც აქვთ ინტერესი პროგრამაში ჩაერთონ და ბენეფიციარებს ეს სერვისები შესთავაზონ. სიახლის ამოქმედებით ბენეფიციარებს შესაძლებლობა ექნებათ მიიღონ საჭირო სერვისის ფართო სპექტრი, რაც მათი ჯანმრთელობის მდგომარეობის მართვის პროცესს უფრო ეფექტიანს გახდის.
მნიშვნელოვანია ჯანდაცვის სამინისტროს მიერ მიღებული გადაწყვეტილება, რომელიც ითვალისწინებს როგორც ამბულატორიულ, ისე სტაციონარულ და ასევე კვლევის ნაწილში ნერვკუნთოვანი დაავადების მქონე პაციენტების დაფინანსებას. ასევე ამ შედეგების ერთად თავმოყრას, რაც კიდევ უფრო ეფექტურს გახდის ამ დაავადების მართვას. ნევროლოგიური მომსახურება უნდა გაუწიოთ მათ, კარდიოლოგიური მომსახურება, ორთოპედის მომსახურება, მზად უნდა იყოს ყოველთვის რეანიმაცია მათ დასახმარებლად. ყოველივე ამის მიწოდება შესაძლებელია მოხდეს ჩვენს მიერ და ეს იქნება ალბათ ძალიან დიდი შვება, როდესაც რამდენიმე ცენტში, ან თუნდაც ერთ ცენტში ყოველგვარი მომსახურება მოხდება. ჩვენ გახლავართ მოზრდილთა დაწესებულება, სადაც შეგვიძლია მივიღოთ ყველა სიმძიმის პაციენტი 15+1 დღიდან. აღნიშნულიდან გამომდინარე, კლინიკა სრულად არის აღჭურვილი მასთან დაკავშირებით, რომ ჩატარდეს როგორც პრევენციული, ასევე ის სამკურნალო ღონისძიებები, რომელიც პროტოკოლით არის გაწერილი. გომბორის მოხალისეთა მომზადების ცენტრმა საბრძოლო მოქმედებების მონაწილე ჟურნალისტებს და ფოტო და ვიდეო რეპორტიორებს უმასპინძლა. მოხალისეთა ორგანიზაციის ახალგაზრდობა და ვეტერანები ეროვნული თავდაცვისა და უსაფრთხოებისთვის დირექტორმა. მათ ცენტრის ინფრასტრუქტურა დაათვალიერებინა, ხოლო ინსტრუქტორებმა სტუმრებს ის საკითხები გააცნეს, რომლების პროგრამის ფარგლებში ისწავლება. ჟურნალისტებმა გამოთქვეს სურვილი გომბორის ცენტრში მოხალისეთა მომზადების პროგრამა გაიარონ. ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურის დირექტორმა და სამსახურის საერთაშორისო თანამშრომლობის პროტოკოლისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამმართველოს კოორდინატორმა რამდენიმე ჟურნალისტ ვეტერანის მოწვევები და სამახსოვრო საჩუქრები გადასცეს. საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღდგენიდან დღემდე საბრძოლო მოქმედებებში მონაწილე და გამშუქებელი ჟურნალისტების სტატუსის მინიჭების ცერემონიალი გადავიხადეთ. გავმართეთ კიდევ ერთხელ უდიდესი მადლობა მინდა თითოეულ მათგანს. გამოუხატო იმ ჯაფისთვის, თავდადებისთვის, შრომისთვის, რამაც ფაქტობრივი მასალა შეგვინარჩუნა და შემოინახა ჩვენი სახელმწიფოებრიობის, ჩვენი გმირების. მივაწოდეთ ინფორმაცია ჩვენი ორგანიზაციის შესახებ, ჩვენი სასწავლო პროგრამების შესახებ. თუ რა მიზნებს და ამოცანებს ემსახურება ჩვენი ორგანიზაციის მიერ მოხალისეების გადამზადება, რაც მათი მხრიდან ძალიან დადებითად და მაღალი ენთუზიაზმით იქნა აღთქმული. წლების განმავლობაში ამ თემებს ვაშუქებდი გაზეთების ფურცლებზე, ჟურნალების ფურცლებზე წერდი სტატიებს. აღიარება იმისა, რომ მე ვარ საქართველოს ვეტერანთა სახელმწიფო კომიტეტის დიდი ოჯახის წევრი არის საოცრად საამაყო. ეს ბოლო ინფორმაცია იყო. ქრონიკა პირდაპირ ეთერში 17 საათზე ქეთი ქაშაკაშვილთან ერთად დაბრუნდება ნახვამდის.